პირველად ევროპალია-საქართველოს ფარგლებში საქართველოს მთავრობის მხარდაჭერით უპრეცედენტო გამოფენა გაიხსნა სახელწოდებით საქართველოს შეხვედრების ადგილი. ევროპის პოლიტიკურ ცენტრში ქართული საგანძურის პრეზენტაციას ვიცე-პრემიერი, კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის მინისტრი თეა წულუკიანი დაესწრო. ქეთევან ქარდავა ბრიუსელიდან გვერდება პირდაპირ ეთერში. საქართველოს შეხვედრების ადგილი ასე ეწოდება იმ გამოფენას, რომელსაც მასპინძლობს ისტორიის და ხელოვნების სამეფო მუზეუმი და იქნება ბრიუსელში ღია დამთვალიერებლებისთვის 18 იანვრის ჩათვლით. ეს უპრეცედენტოა იმის გამო, როგორც ორგანიზატორებმა თქვეს, რომ ასეთი ღირებულების, ისტორიული ღირებულების ექსპონატები ერთად ერთ სივრცეში არასდროს ყოფილა და ბევრი არის ისეთი ექსპონატი საქართველოდან, რომელმაც პირველად დატოვა ქვეყანა და არის წარმოდგენილი სხვა სახელმწიფოში დამთვალიერებლებისთვის, რათა მათ აღმოაჩინონ ჩვენი ქვეყანა, ჩვენი კულტურული მემკვიდრეობა, ქართული საგანძური, რაც ჩვენი სიამაყეა. და ყველამ, ვინც გამოვიდა სიტყვით გახსნაზე, აღნიშნა განსაკუთრებული მომენტი, თუ როდის არის ეს გამოფენა, ვინაიდან ჩვენ წარმოადგენთ ამ გამოფენით ევროპულ სახელმწიფოს. Ციფოს იმ დროს, როდესაც ველოდებით ევროკავშირში მალე პოლიტიკურ გადაწყვეტილებას ჩვენი ქვეყნისთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭების შესახებ. გახსნაზე გამოვიდა მუზეუმის დირექტორი, რომელმაც შესავალ სიტყვაში თქვა, რომ იმის გამო დათანხმდა კოლაბორაცია სხვა ქვეყანასთან, ვინაიდან ეს ძალიან იშვიათად ხდება, რომ ერთადერთი მიზეზი და მიზანი ყოფილიყო შესრულებული და მიღწეული. ყოფილიყო ეს გამოფენა, ტოპ გამოფენა, არა მარტო ბელგიაში, არამედ მთელ ევროპაში. წარმოდგენილია ისეთი ექსპონატები და ქართული საგანძური განმარტებას არ საჭიროებს, რასაც პირველად ნახავს ევროპელი დამთვალიერებელი და არა მარტო ბელგიელები, ვინაიდან ამ ქვეყანას ძალიან ბევრი მილიონობით ტურისტი ყავს და სწორედ ეს არის ყველაზე აქტიური პერიოდი ახლა ტურიზმისთვის ბელგიაში. ძალიან ძნელია გამოვყოთ რომელიმე ერთი ექსპონატი, რაც ჩვენ ნახეთ გუშინ მუზეუმში, ან განსაკუთრებული სტატუსი მივანიჭოთ რომელიმეს, მაგრამ ჩვენ ვესაუბრეთ, ერთ-ერთ ჩვენი რესპონდენტი ახსნის, თუ რის გამო მოხდა, რომ ემბლემად, ანუ მთავარი ექსპონატის სტატუსი მიანიჭეს გონიოს საგანძურს, ცხოველთა ბრძოლას. ეს ძალიან საინტერესოა, ვინაიდან თავად ბელგიელების არჩევანი იყო. ისაუბრა მინისტრმა, ასევე კურატორმა, აქ არის წარმოდგენილი ექსპონატები არა მარტო საქართველოდან, არამედ ნიუ-იორკიდან, მეტროპოლიტენის მუზეუმიდან, ბერლინიდან, ასევე ანტვერპენიდან. ეს ძალიან დიდი ფუფუნება დამთვალიერებლებისთვის, რომ ყველაფერი ნახონ ერთ სივრცეში და თავიდან აღმოაჩინონ ის ქვეყანა, რომელიც ევროპას ეკუთვნის. ასე მეტი ექსპონატი ჩამოვიდა საქართველოდან რამდენიმე კვირის წინ და აეწყო უმნიშვნელოვანესი გამოფენა, რომელიც საქართველოს ისტორიას ეძღვნება და ასახავს იმ სხვადასხვა სირთულით, ასევე წარმატებებით, ოქროს ხანის ჩათვლით სავსე ჩვენი ქვეყნის, ჩვენი სამშობლოს ისტორიას და ახსნის ევროპელებისთვის, თუ რა არის საერთოდ ქართული კულტურა, რა არის ქართული ცივილიზაცია. ჩვენი არტეფაქტებით ჩვენ ხსნით იმას, რომ ჩვენ ევროპელი და ევროპული კულტურის ერი ვიყავით. ძალიან დიდი ხნის წინ, ჯერ კიდევ მაშინ, როცა გავქრისტიანდით და ამ კულტურას ვიცავდით, როგორც ევროპელი და თვითმყოფადი ერი მომხდურისაგან. ძალიან დიდი ინტერესი იყო ამ გახსნის ცერემონიაზე გამოფენისადმი. თქვენ აქ ნახავდით ევროპელ მეცნიერებს, დაინტერესებულ ორგანიზაციებს, მათ წარმომადგენლებს, მაგრამ იმ საჯარო მოხელეებსა და პოლიტიკურ წარმომადგენლებს, რომლებმაც ძალიან მალე, დიდი იმედი მაქვს ჩვენი ქვეყნისთვის, ერთადერთი სამართლიანი გადაწყვეტილება უნდა მიიღონ და ჩვენს ქვეყანას დიდი იმედი მაქვს ძალიან მალე მიენიჭება
კანდიდატობის სტატუსი ევროკავშირში. Სწორედ ამ კონტექსტში ეს გამოფენა კიდევ უფრო დიდ მნიშვნელობას იძენს. Ორი ფიალა კიდია, ერთზე გახლავთ სასანური პირდაპირ პორტრეტი და მეორეზე მარკუს ავრელიუსის, ხოთეშურის ეს არის ერთადერთი პორტრეტი, რომელიც არის შემორჩენილი აი ესეთ თასზე. ჩავთეთ შესანიშნავი სამი მოდელი, სამი მთავარი არქიტექტურული ტიპის, ეს გახლავთ ბოგნისის ბაზილიკა, ცხეთის ჯვარი და ოშკი. ეგრეთ წოდებული ინსბრუკის თასი, ერთადერთი უნიკალური ობიექტი, სადაც მეტალზე მინანქრით არის გამოსახულება, ეს აი ბიზანტიისაგან ის და რაც ასე ვთქვათ ისლამის ურთიერთობა ამ მხრივ და რაც მთავარია ზოგიერთი მკვლევარის აზრით შეიძლება საქართველოსია დამზადებული. ოქროს გარსაკრავი, რომელიც აღმოჩენილია გონიოში, არის გონიოს განძის ნაწილი და გახლავთ მნიშვნელოვანი მხატვრული ღირებულებით, ვინაიდან ეს არის გარსაკრავი, სადაც აღწერილია, აღნიშნულია ცხოველთა ბრძოლის სცენა, სადაც ვეფხვი, მტაცებელი დადევნებულია ჯიხს და ასე ვთქვათ, ძალიან ლამაზად არის მოპირკეთებული ეს ნაკეთობა. ოქროს გარსაკრავი დისკი, რომელიც ცენტრალური ექსპოზიციის ნაწილია, ძალიან ბევრმა ადამიანმა გუშინ უკვე დაათვალიერა და რიგი იდგა. ჩვენ როდესაც გამოფენაზე შევედით, მეც გონიოს საგანძური პირველად ვნახე, როდესაც შემდეგ ორგანიზატორებს ვესაუბრებოდით, მათ განმარტეს, რომ ცხოველთა ბრძოლა საქართველოს ბრძოლას წარმოადგენს, ისტორიულ ბრძოლას, ამიტომაც შეარჩიეს მისი ეფექტურობის კულტურული და რელიგიური მნიშვნელობის გამო. ასევე ჩვენ გვითხრეს, თუ რატომ უწოდეს გამოფენას საქართველო შეხვედრების ადგილი. ეს გამოფენა ძალიან მნიშვნელოვანია იმის გამო, რომ ქართული ექსპონატების ყველაზე დიდი გამოფენაა ქვეყნის გარეთ თითქმის ერთი საუკუნის შემდეგ. ეს ყველაფერი კიდევ განსაკუთრებულ დატვირთვას იძენს, რადგან ეს ხდება ბელგიის დედაქალაქში, ევროკავშირის დედაქალაქში და ქართველებისთვის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია ასეთი ფართო საზოგადოების წინაშე საკუთარი კულტურის ჩვენება. ჩვენ ამ გამოფენით მხოლოდ საქართველოს არ წარუდგენთ დაინტერესებულ სტუმრებს, ვაჩვენებთ საქართველოს, ქვეყანას, სადაც ძალიან ბევრი კულტურა შეხვდა ერთმანეთს. საქართველო არაა იზოლირებული ქვეყანა, არაა სახელმწიფო შორს ევროპიდან, არამედ დიახ, ნამდვილად ევროპული ქვეყანაა და ეს გამოფენა აჩვენებს საქართველოს მდიდარ კულტურას. საქართველო არ არის კარგად ცნობილი ბელგიელი და ევროპელი საზოგადოებისთვის და ვართ უბედნიერესი ამ ფესტივალის ორგანიზებით. უამრავი გამოფენაა ფესტივალზე, მაგრამ ეს გამოფენა შესანიშნავია და აღფრთოვანებას იწვევს. ის საგანძური, რომელიც ბრიუსელში გვაქვს, უდიდეს დატვირთვას ატარებს და უბედნიერესი ვარ, რომ თქვენს ქვეყანაში მოგზაურობის საშუალება მომეცა. მე შეყვარებული ვარ საქართველოზე და აღტაცებული საქართველოთი. გამოფენა აჩვენებს ძალიან ნათლად იმ კულტურულ დიალოგს, რაც საქართველოში მიმდინარეობდა. თქვენს უმშვენიერეს და უმდიდრეს ქვეყანას აქ, მუზეუმში უჩვენებთ დამთვალიერებელს ამ კულტურული ექსპოზიციით და სხვა ღონისძიებებზე სხვა ფორმებით. ორგანიზატორებმა განაცხადეს, რომ ისინი შეყვარებულები არიან საქართველოზე და ძალიან დიდი იმედი აქვთ, რომ ყველა, ვინც გამოფენას ბრიუსელში ნახავს, აუცილებლად ეწვევა საქართველოს, რათა გაიგოს უფრო მეტი. როგორც მათ აღნიშნეს, საქართველო არ არის იზოლირებული სახელმწიფო, ის ევროპული ქვეყანაა და ამას დეკემბერში უკვე დაამტკიცებს ევროპული საბჭო, რათა ჩვენ ველოდებით მხოლოდ და მხოლოდ ერთ სამართლიან გადაწყვეტილებას, რომ მივიღოთ კანდიდატის სტატუსი. Падлоба Брюсселიდან ქრონიკის ეთერში ქეთევან ქარდავა საუბრობ